მართლმადიდებელ ეკლესიასთან კონსულტაციები დასრულებული არ. საქართველოს კონსტიტუციაში მართლმადიდებლობის როგორც ქართული სახელმწიფოს თვითყოფადობის საყრდენის მისია მკაფიოდ აისახება. და მიზანი აქვს კონსტიტუციურ ჩანაწერს, რომელსაც ქართული ოცნება უზენაეს კანონში საკონსტიტუციო უმრავლესობის მოპოვების შემდეგ ასახავს. ეკლესიის და ქვეყნისთვის ეს თანამშრომლობა და შეთანხმება იქნება უაღრესად საჭირო. სასტიკად დახოცეს ჰამასის ტერორისტებმა ცოტა ხნით ადრე, ვიდრე ჩვენ მათთან მივახვდეთ. ჰამასის მიერ მოკლული 6 მძევალი ნაპოვნია ისრაელის პასუხი და მწვავე ფაზაში გადასული ომი. რა ხდება ახლო აღმოსავლეთში? ოზურგეთის შემდეგ ბოლნისი და კასპი. იმედი მაქვს, რომ ხვალინდელი დღე და მომავალი მშვიდი, ნათელი და წარმატებული იქნება. რომ მშვიდობა იყოს საქართველოში, ევროპისკენ გზა გაგვეხსნას და ქართულ ოცნებას უჭერ მხარს. რეგიონებში ქართული ოცნების მხარდამჭერი ღონისძიებები გრძელდება. ისა ეთერში აკურიერი 9 საათზე დღის მნიშვნელოვან სიახლეებს ანუკა ბუავა გაგაცნობთ. ეკლესიასთან კონსულტაციები დასრულებულია. ქართული ოცნება კონსტიტუციაში ახალი ჩანაწერის გაკეთებას გეგმავს. ინიციატივა, რომლის მიზანიც მართლმადიდებელი ეკლესიის კონსტიტუციური სტატუსის კიდევ უფრო გამყარება, პირველად ქართული ოცნების საპატიო თავმჯდომარემ გააშხერა. ბიძინა ივანიშვილმა გურიაში ამომრჩეულთან შეხვედრაზე ღიად თქვა, რომ უზენაეს კანონში მკაფიოდ აისახება მართლმადიდებლობის, როგორც ქართული სახელმწიფოს თვითმყოფადობის საყრდენის მისია. ამ დაპირების შესასრულებლად თავარი პირობა საკონსტიტუციო უმრავლესობის მოპოვებაა. სახელისუფლებო გუნდი 113 მანდატის მიღების შემთხვევაში მზადაა ქვეყნის მთავარ კანონში სამოციქულო ეკლესიის როლი სამართლებრივად კიდევ უფრო გააძლიეროს. მარწმდება თავდასხმები მართლმადიდებელ ეკლესიას. რისი მიზანი სწორედ საქართველოს იდენტობის შერყევა. მართლმადიდებლობა როგორც სახელმწიფო თვითმყოფადობის საყრდენი, ასეთია მართველი გუნდის ხედვა და კიდევ ერთი დაპირება, რომელიც ქართული ოცნების დამფუძნებელმა ოფიციალურად გურიაში გაასაჯაროა. ბიძინა ივანიშვილმა თქვა, რომ შეთანხმება სამოციქულო ეკლესიასთან მიღწეულია და საკონსტიტუციო უმრავლესობის მიღების შემთხვევაში ქვეყნის მთავარ კანონში დამატებით ჩანაწერი გაჩნდება. არსებული გამოწვევების ფონზე სახელისუფლებო პარტიის საპატიო თავმჯდომარე 1995 წელს რელიგიასთან დაკავშირებით გაკეთებულ საკონსტიტუციო ჩანაწერს არასაკმარისად მიიჩნევს. ივანიშვილის თქმით, ეკლესიისთვის დამატებითი საკანონმდებლო ბერკეტის შექმნა მის პოზიციებს გრძელვადიან პერსპექტივაში გაამყარებს. 1995 წლიდან მოქმედი კონსტიტუციური ჩანაწერი რელიგიისა და ეკლესიის შესახებ სათანადოდ არ ასახავს იმ როლს, რომელსაც მართლმადიდებელი ეკლესია ქვეყნის ცხოვრებაში ასრულებს. იმისათვის, რომ მართლმადიდებლობისა და მართლმადიდებელი ეკლესიის კონსტიტუციური სტატუსი კიდევ უფრო გამყარდეს და კონსტიტუციურმა ჩანაწერმა არსებული სინამდვილე უფრო ზუსტად ასახოს, საქართველოს კონსტიტუციაში მართლმადიდებლობის როგორც ქართული სახელმწიფოს თვითმყოფადობის საყრდენის მისია მკაფიოდ აისახება. აგრეთვე ხაზი გაესმება მართლმადიდებელი ეკლესიის განსაკუთრებულ როლს, როგორც საქართველოს ისტორიაში ისე ჩვენი ქვეყნის თანამედროვეობაში. რა თქმა უნდა, საქართველოს კონსტიტუცია სრულად განამტკიცებს მართლმადიდებელი ეკლესიის დამოუკიდებლობისა და სმენის თავისუფლების პრინციპებს. მადლობა გვინდა გადაუხადოთ ეკლესიას, უწმინდესსა და უნეტარეს. დელთავრებს ჩვენი ინიციატივის მხარდაჭერისთვის, ისევე როგორც საზოგადოდ იმ წვლილისთვის, რომელიც მათ საქართველოს თვითმყოფადობის დაცვასა და შენარჩუნებაში შეაქვთ. კონსტიტუციის არსებულ რედაქციას ეკლესიის როლთან დაკავშირებით, რომ რედაქტირება სჭირდება, ამაზე პრემიერ-მინისტრმაც ისაუბრა. ირაკლი კობახიძის განმარტებით, მართლმადიდებლური ქრისტიანობის როლის კიდევ უფრო ნათლად განსაზღვრა ეროვნული იდენტობის გაძლიერებისთვის ფუნდამენტურად მნიშვნელოვანი იქნება. დღევანდელი რედაქციის თანახმად საუბარია იმაზე, რომ მართლმადიდებელი ეკლესია ასრულებდა მნიშვნელოვან როლს საქართველოს ისტორიაში და შეფიქრობთ, რომ აქ უფრო ზუსტად უნდა ისახოს ის სინამდვილე, რომელიც არის ჩვენს ქვეყანაში, არამარტო ისტორიაში, არამედ ჩვენს დღევანდელობაში, თანამედროვეობაშიც. მართლმადიდებელი ეკლესია, რა თქმა უნდა, ასრულებს უმნიშვნელოვანეს როლს და ის არის ჩვენი თვითმყოფადობის საყრდენი. სახელმწიფოსთან თანამშრომლობის ახალ ეტაპზე საუბრობენ სასულიერო პირებიც. ალავერდელმა მიტროპოლიტმა დღეს იმ საჭიროებებზე ისაუბრა, რომელიც კონსტიტუციურ კანონში ცვლილებების შემთხვევაში მოგვარდება და საპატრიარქოს მეტ შესაძლებლობებს მისცემს. ეკლესიის და ქვეყნისთვის ეს თანამშრომლობა და შეთანხმება იქნება უაღრესად საჭირო. ვიმედოვნებთ ჩვენ სახელმწიფოსთან კარგ თანამშრომლობას მომავალშიც. ეხლაც გვაქვს ეს თანამშრომლობა და გვაქვს იმედი, რომ
ის ჩანაწერი შესრულება იქნება ზომიერი მართებული და ორივე მხარისათვის იქნება სასარგებლო. სახელისუფლებო პარტიის დაპირება ბუნდოვანია ოპოზიციისთვის. ხელისუფლების ოპონენტების ნაწილი პოტენციური ჩანაწერის შესახებ უფრო მეტ კონკრეტიკას ითხოვს. მეორე ნაწილი კი მიიჩნევს, რომ ქართული ოცნება თემის წინასაარჩევნოდ გამოყენებას ცდილობს. ესა წინასაარჩევნო ტრიუკი და სხვა არაფერი და ჩვენ ძლიერ საქართველოს ვეუბნებით ივანიშვილს, რომ თუ ეს არ არის წინასაარჩევნო ტრიუკი, უფრო ეს ყოლისა ივანიშვილმა ამცნოს საზოგადოებას თუ ზუსტად რას ნიშნავს ის შეთანხმება, რომელზეც დღეს ქართული ოცნების ხელისუფლება საუბრობს. ჩანაწერების დონეზე, რასაც ოცნება შემოგთავაზებს, ამაზე გვჭირდება პირველ რიგში საპატრიარქოს და პირველ რიგში სწორედ ეკლესიის წარმომადგენლების, ასე ვთქვათ, პოზიცია. ამის შემდგომ, რა თქმა უნდა, თუ ეკლესია გაძლიერდება, ამას როგორ შეიძლება ვინმე შეეწინააღმდეგოს. ოპონენტების პოზიცია არ უკვირთ საპარლამენტო უმრავლესობაში. კანონმდებლების თქმით, საპატრიარქო და ქართული ეკლესია ხშირად სწორედ ოპოზიციის მხრიდან თავდასხმების სამიზნეს წარმოადგენს, რის გამოც მნიშვნელოვანია ის საკანონმდებლო დონეზე უფრო დაცული გახდეს. პოლიტიკოსების აზრით, მართლმადიდებლური ეკლესიის სიძლიერე ქვეყნის განვითარებასთან პირდაპირ კავშირშია. იქნება უფრო მყარი საფუძველი იმისა, რომ ვეღარავინ გაბედოს საქართველოს ეკლესიაზე თავდასხმა. ისტორიულად ზუსტად ასე იყო, რომ ებრძოდნენ საქართველოს ეკლესიას და დღესაც ხო ესეა. დღესაც ებრძვიან, რატო ებრძვიან მართლმადიდებლური ეკლესიას? სწორედ იმიტომ, რომ საქართველოს თვითყოფადობის საყრდენი ძირითადი არის მართლმადიდებლური ეკლესია. ამიტომ ჩამოდიან და ამიტომ ლანძღავენ ეკლესიას. ქართული ოცნების ოთხივე დაპირება, რომელსაც საკონსტიტუციო უმრავლესობა სჭირდება, უკვე ცნობილია. სახელისუფლებო გუნდი 13 მანდატის მოპოვების შემთხვევაში მზადაა ქვეყნის მთავარ კანონში სამოციქულო ეკლესიის როლი სამართლებრივად კიდევ უფრო გააძლიეროს. რეგისტრირებულია 500-მდე ორგანიზაცია პროცესის დასრულებამდე კი ერთი დღე დარჩა უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონის მოთხოვნის შესაბამისად იუსტიციის სახლის 30 ფილიალი მზადარის განაცხადები ხვალ დღის ბოლომდე მიიღოს. რეგისტრაცია სავალდებულოა ყველა იმ არასამთავრობო და მედია ორგანიზაციისთვის, რომლის შემოსავლის 20%-ზე მეტი უცხოეთიდან არის მიღებული, თუმცა დოკუმენტების წარდგენაზე უარს ამბობს არასამთავრობო ორგანიზაციების ნაწილი, მათ შორის გამჭვირვალობის კანონის საწინააღმდეგო აქციების ერთ-ერთი ორგანიზატორი სირცხვილია, რომელმაც ბოლო ორ დღეში პოზიცია ორჯერ შეცვალა. კანონი კი ამბობს, რომ თუ ორგანიზაცია რეგისტრაციას თავს აარიდებს ან დეკლარაციას არ შეავსებს, ის 25000 ლარით დაჯარიმდება. საჯარო რეესტრს 20%-ზე მეტი უცხოური დაფინანსების მქონე 400-ზე მეტმა ორგანიზაციამ უკვე მიმართა განცხადების ჩაბარება იუსტიციის სახლის ფილიალებში დღესაც შესაძლებელი იყო. ვადახვალი წურება უცხოური გავლენის გამჭვირვალობის კანონის შესაბამისად განაცხადის ფორმა ორგანიზაციებმა იუსტიციის სამინისტროს ვებგვერდზე დაშვებიდან 10 სამუშაო დღის ვადაში უნდა შეავსონ. რეგისტრაციის დროს აუცილებელია წინა წელს მიღებული ნებისმიერი ფულადი თანხისა და ქონებრივი ღირებულების სხვა სახის მატერიალური წყაროს, მისი ოდენობისა და მიზნობრიობის ასახვა. რეგისტრაციაზე უარის შემთხვევაში ორგანიზაცია სამინისტრო თავად დაარეგისტრირებს. დეკლარაციის არშევსება კი უკვე ფინანსურ ჯარიმებს იწვევს. რეგისტრაცია იწვევს ბევრად უფრო მეტ ვალდებულებას, ვიდრე ის სამართლებრივი გზები, რომელიც არსებობს არ დარეგისტრირების შემთხვევაში. არასამთავრობოთა ნაწილი კანონით გათვალისწინებული მოთხოვნების შესრულებას არ აპირებს. მათ შორის არიან ისფედი, საია, საერთაშორისო გამჭვირვალობა და სხვები. ასევე მოძრაობა სირცხვილია, რომელმაც ჯერ რეესტრში დარეგისტრირების გადაწყვეტილება მიიღო, შემდეგ კი გადაიფიქრა. ორგანიზაციამ, რომელიც გამჭვირვალობის კანონის საწინააღმდეგო აქციების ერთ-ერთი მთავარი ორგანიზატორი იყო, საგანგებოდ ჩაწერილ ვიდეოში ჯერ თქვა, რომ რეგისტრირდება, რადგან კანონში აგენტის სტატუსი გათვალისწინებული არ არის, შემდეგ კი პოზიცია შეცვალა. ვიდეო წაშალა და ბოდიში მოიხადა. მიზეზად საზოგადოების მწვავე რეაქცია დაასახელა. ოპოზიცია, რომელსაც კანონი არ მოსწონს არც სირცხვილიას ურჯერ შეცვლილი პოზიცია. უპრინციპოდ იქცევი. თუ არ დარეგისტრირება იყოს სწორი გადაწყვეტილება, არ უნდა შეგეცვალა, იმიტომ რომ ვიღაცას არ მოეწონა. თუ ეს იყო არასწორი, უნდა ახსნა რატომ იყო არასწორი. და იმის თანაც რომ თქვა, რომ უბრალოდ გადავიფიქრე და ხალხს მოუსმინეთ. ისედაც რეპუტაციას შელახულ ორგანიზაცია თან მოგვინ დაასრულოს არსებობა ამით. თუმცა მოქალაქეებს ეუბნები, რომ გარკვეული საკითხი მიუღებელია, მაშინ ეს პოზიცია ჯობს რომ დაიცვა ბოლომდე. თუ ამბობდა, თუ მართლა გჯერა, რომ ეს კანონი მიუღებელია და აგენტად რეგისტრაცია მიუღებელია, მაშინ რა თქმა უნდა დაიცვა ბოლომდე ეს პოზიცია. სახელმწიფოს ეს კანონი წრობს და აჩანაგებს. შესაბამისად მივიჩნევ, რომ არ უნდა დარეგისტრირდეს არავინ. უქებს აქცელს ყველა ისეთ მოქალაქეს, რომელიც არ რეგისტრირდება.
უმრავლესობაში ამბობენ, რომ კანონი მესამე სექტორის საქმიანობას არ ზღუდავს. მათი შეფასებით კანონს და უმორჩილებლობას სწორედ პოლიტიკური მიზნების მქონე ორგანიზაციები უცხადებენ, რომელთაც განსხვავებული გადაწყვეტილების გამო საკუთარი კოლეგებიც გააკრიტიკეს. აცხადებენ, რომ გამჭვირვალობას ალტერნატივა არ აქვს და ეს საკონსტიტუციო სასამართლოში მიმდინარე განხილვებმაც აჩვენა. ჩვენ ნახეთ სასამართლოში ღია მარცხი აი ამ უსამშობლოთა გაერთიანების, რომლებიც ცდილობენ, რომ წაართვან სახელმწიფოს ის იარაღი გამჭვირვალობის სახით, რომლითაც ებრძვის უცხოურ ძალას, რომლითაც უნდა რომ გადაარჩინოს ქვეყანა და შეინარჩუნოს მშვიდობა. ჩვენ ნახეთ, რომ ასეულობით NGO დარეგისტრირდა, აბსოლუტურად უმტკივნეულოდ აგრძელებს და გააგრძელებს მოლში საქმიანობას. ყველაზე რადიკალი NGO სექტორიც კი მივიდა იმ დასკვნამდე სირცხვილია სახით, რომ დარეგისტრირებული იყო. თუმცა ჩვენ ნახეთ ღია ბულინგი, საჯარო ბულინგი პირდაპირი ფაშისტური მეთოდებით, ნუ სირცხვილია, რომ სირცხვილია ეს, ყველამ კარგად ვიცით, მაგრამ როგორც კი სტორინებიჯი გადადგა, ყისიერად მოხდა მათივე პარტნიორების მხრიდან ჩაქოლვა. ორგანიზაციებისთვის შესაბამის რეესტრში დარეგისტრირების ვადა 2 სექტემბრის ჩათვლითაა განსაზღვრული. საკონსტიტუციო სასამართლოში უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონის წინააღმდეგ შეტანილი სარჩელების განწესრიგებელი სხდომა დასრულდა. პროცესი, სადაც სასამართლო სარჩელის დასაშვებობაზე იმსჯელა, სამი დღის განმავლობაში მიმდინარეობდა და შემაჯამებელი სიტყვები დასრულდა. მანამდე სასამართლო მოსარჩელე მხარის მიერ მოწვეულ ენათ მეცნიერს მოუსმინა, რომელმაც კანონში და მის სახელწოდებაში გამოყენებული ტერმინების მნიშვნელობაზე ისაუბრა. როდის მიიღებს და გამოაცხადებს საკონსტიტუციო სასამართლოს პლენუმი საკუთარ გადაწყვეტილებას სარჩელების არსებით განხილვის თაობაზე უცნობია. სხდომის დასასრულ საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარემ განმარტა, რომ სასამართლო აქტის მიღების შესახებ მხარეებს დამატებით ეცნობებათ. საკონსტიტუციო სარჩელის არც დასაშვებობის და არც შუამდგომლობის დაკმაყოფილების არანაირი ხელშემშრელი სამართლებრივი არგუმენტი ამ სამი დღის განმავლობაში არ ყოფილა. ამ სარჩელის თავარი მიზანი, როგორც გითხარით, პირველ გამოსვლაში იყო და არის საქართველოს კონსტიტუციის დაცვა. მთელი ამ პროცესის განმავლობაში ჩვენს გვინდოდა, რომ დაგვენახა რა გამოუსწორებელი შედეგი შეიძლება დამდგარიყო მოსარჩელე მხარისთვის, თუ კი ეს კანონი ამოქმედდებოდა. სრული პასუხისმგებლობით ვაცხადებთ, რომ ასეთი ხელშესახები შედეგი მოსარჩელე მხარებმა ვერ წარმოადგინეს უბრალოდ. საკითხს რაც დასვეს, ჩვენი მხრიდან გაიცა პასუხი უფლებების ჭრილში. ჩვენ საუბრობთ უმნიშვნელოვანეს საკითხზე და იმედი გვაქვს, რომ საკონსტიტუციო სასამართლო არ გახსნის იმ ფანჯარას, რომ ნებისმიერი საკითხი უაპელაციოდ ხდებოდეს 78 მუხთან შესაფასებელი. გამწესრიგებელი სხდომა 1822, 1829, 1824 და 1827 კონსტიტუციურ სარჩელებზე დამთავრებულია სასამართლო აქტის მიღების შესახებ მხარეებს ეცნობებათ დამატებით. შეტევა ერთდროულად 8 აუქსზე უკრაინული დრონების სამიზნე მოსკოვთან ერთად რუსეთის კიდევ რამდენიმე ოლქი გახდა. კურსკის რეგიონში კონტროლის ზონის გაფართოების პარალელურად უკრაინის საჰაერო ძალებმა იერიში ენერგოობიექტებზე მიიტანეს. ხარკოვზე საოკუპაციო ძალის არაკეტო შეტევას კი საპასუხო მოქმედებებთან ერთად ვოლოდიმირ ზელენსკის მიმართვაც მოჰყვა. უკრაინის პრეზიდენტი პარტნიორებისგან დამატებით შეიარაღებას და შორ მანძილზე მოქმედი რაკეტებისა და ჭურვების გამოყენების უფლებას ითხოვს. ბოლოს ამ დღეში უკვე მეორედ ქალაქი ხარკოვის საოკუპაციო ძალის სარაკეტო იერიშების სამიზნე გახდა. ბალისტიკური რაკეტები ამჯერადაც სამოქალაქო ობიექტებზე დაეშვა. დაღუპულების შესახებ ინფორმაცია ამ ეტაპზე არ გავრცელებულა, თუმცა პირველადი მონაცემებით 40-ზე მეტი ადამიანია დაშავებული. სამაშველო ჯგუფები, ექიმები და მოხალისეები დაშავებულების დახმარებას დარტყმების განმეორების რისკის ქვეშ ცდილობდნენ. თავდასხმა 10-ზე მეტი რაკეტით განხორციელდა. რამდენიმე ლოკაციაზე იყო დარტყმა, მათ შორის სუპერმარკეტებზე, რომელიც ხალხით იყო სავსე. კიდევ არის რამდენიმე კომერციული ობიექტი და პარკი. ამ დროისთვის ჩვენ ვიცით, რომ 25-ზე მეტი ადამიანია დაშავებული, მათ შორის არიან ბავშვებიც. ხარკოვზე იერიში საპასუხოდ უკრაინის შეიარაღებულმა ძალებმა დრონების და ზალპური ცეცხლის რეაქტიული სისტემების გამოყენებით უკრაინის მოსაზღვრე რუსულ ქალაქს ბელგოროდს დაარტეს. ამ შემთხვევაშიც არიან დაშავებული სამოქალაქო პირები. გავრცელებულ კადრებში ჩანს დაზიანებული შენობები და დამწვარი მანქანებიც.
რამდენიმე საათით ადრე გამთენიისას უკრაინამ საჰაერო შეტევა რუსეთის ერთდროულად რვა ოლქზე განახორციელა. მათ შორის ყველაზე დიდი გამოხმაურება კამიკაძე დრონებით რუსეთის დედაქალაქზე მიტანილ იერიშებს მოყვა. მოსკოვის ოლქის კაშირსკის რაიონში ელექტროსადგური დაიბომბა. ეს უკვე მოსკოვის კაპოტნაიას რაიონია, სადაც დრონები ნავთობ გადამამუშავებელი ქარხნის ტერიტორიაზე დაეშვა. უკრაინის საჰაერო ძალების სამიზნე რუსული ენერგოობიექტი იყო ტვერის ოლქშიც. აქ კამიკაძე დრონებით კონაკოვსკაიას ელექტროსადგურს დაარტყეს. თავდასხმები და ენერგოობიექტების დაზიანება დაადასტურეს რუსმა ოფიციალურმა პირებმა. მათი მტკიცებით ქვეყნის მასშტაბით 150-ზე მეტი უკრაინული დრონი განადგურდა. საჰაერო ოპერაციების გარდა ბრძოლა გრძელდება ხმელეთზე. საოკუპაციო ძალა ცდილობს აღმოსავლეთის და სამხრეთის მიმართულებით ფრონტის ხაზზე ინიციატივა და წინსვლა შეინარჩუნოს. უკრაინელ სამხედროებს მათი შეტევების მოგერიება უწევთ. ბოლო 24 საათში განსაკუთრებით მძიმე შეტაკებები უგლედარის, პოკროვსკის და კუპიანსკის მიმართულებით იყო. თავის მხრივ კონტროლის ზონას ყოველდღიურად აფართოვებენ უკრაინელი სამხედროები რუსეთის კურსკის რეგიონში, სადაც მოულოდნელი ოპერაცია 6 აგვისტოს წამოიწყეს და ამ დრომდე გრძელდება. ამ ოპერაციით ასევე სიღრმეში, მომარაგების ცენტრებზე, ენერგოობიექტებზე და სამხედრო ბაზებზე იერიშების მიტანით უკრაინა ცდილობს ომის სცენარი შეცვალოს. ამ მიზნით ზელენსკი პარტნიორებისგან დღესაც ითხოვდა, რომ უკვე მიწოდებული იარაღის შორ დისტანციაზე გამოყენების უფლება მისცენ და დამატებითი შეიარაღებაც მიაწოდონ. უკრაინის წარმომადგენლებმა გადასცეს მთელი საჭირო ინფორმაცია, ყველა საჭირო დეტალი ჩვენს პარტნიორებს და მიმართავს შეერთებულ შტატებს, დიდ ბრიტანეთს, საფრანგეთსა და გერმანიას. გვჭირდება უკრაინისა და უკრაინელების რეალურად და სრულად დაცვის შესაძლებლობები. გვჭირდება შორ მანძილზე დარტყმებისთვის ნებართვებიც და თქვენი შორი მანძილის ჭურვები და რაკეტებიც. არ შეიძლება სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებების გადადება. სწორედ იმისა, რასაც შეუძლია ყველაზე სწორად იმოქმედოს მოვლენებზე. საჰაერო თავდაცვის გაძლიერება უკრაინისთვის კვლავ ნომერ პირველი ამოცანაა. ამას ადასტურებს ყოველდღიური საფრთხე და მათ შორის დღევანდელი სარაკეტო იერიში ხარკოვზე. სწორედ ამ ქალაქში ადგილობრივმა არტისტებმა ქვეყნის პარტნიორების ყურადღების მისაპყრობად ასეთი ფორმა მოიფიქრეს. ერთ-ერთი დაბომბილი ობიექტის ეზოში მათ პატრიოტის საჰაერო თავდაცვის სისტემის დიდი ზომის გრაფიტი გააკეთეს წარწერით: ღმერთმა გადაარჩინა ჩვენი სულები, პატრიოტი გადაარჩენს ჩვენ სიცოცხლეს. ჰამასის მიერ გატაცებული 6 მძევლის ცხედარი აღმოჩენილია ისრაელის მთავრობას საპასუხო მოქმედებით იმუქრება. მოკლულებს შორის ერთ-ერთი ისრაელ-ამერიკის მოქალაქე 23 წლის ჰერშ გოლდბერგ პოლინია შეშფოთება გამოთქვა ჯო ბაიდენმაც. პარალელურად ღაზის სექტორში პოლიომიელიტის ვაქცინაცია დაიწყო, ისრაელი კი ამის გამო ანკლავში ჰუმანიტარული პაუზების ამოქმედებას დათანხმდა. ომი ისრაელსა და ჰამას შორის მწვავე ფაზაშია. ისრაელმა სამხედროებმა ჰამასის მიერ 7 ოქტომბერს გატაცებული 6 მძევლის ცხედარი ღაზის სამხრეთით რაფაჰში მდებარე გვირაბიდან 1 კილომეტრში იპოვეს. ისრაელის თავდაცვის ძალებში აცხადებენ, რომ ცხედრების პოვნამდე 6-ივე მძევალი ჰამასმა სავარაუდოდ რამდენიმე დღით ადრე მოკლა. პირველად ის შეფასებით ისინი სასტიკად დახოცეს ჰამასის ტერორისტებმა ცოტა ხნით ადრე, ვიდრე ჩვენ მათთან მივაღწევდით. ცხედრები იპოვეს რაფაჰში ბრძოლის დროს გვირაბში. იმ გვირაბიდან დაახლოებით 1 კილომეტრის მოშორებით, სადაც რამდენიმე დღის წინ ფარჰან ალ-ქადი გადავარჩინეთ. ისრაელის პრემიერ-მინისტრი მძევლების მკვლელობის პასუხისმგებლობაზე საუბრობს. ბენიამინ ნეთანიაჰუ აცხადებს, რომ ისრაელი მზად არის ჰამასის ტყვეობაში მყოფი მძევლების გასათავისუფლებლად მოლაპარაკებები დაიწყოს, თუმცა საპასუხოდ ჰამასი მძევლებს ხოცავს. ვეუბნები ჰამასის ტერორისტებს, რომლებმაც დახოცეს გატაცებულები და მათ ლიდერებს. დავკარგეთ სიცოცხლის უფლება. ანგარიშს გავასწორებთ თქვენთან. მიუხედავად იმისა, რომ ისრაელი აწარმოებს ინტენსიურ მოლაპარაკებებს შუამავლებთან, შეთანხმების მისაღწევად ჰამასი ისე უარს ამბობს ნებისმიერ შეთავაზებაზე. მას, ვინც მძევლებს კლავს, შეთანხმება არ სურს. მიუხედავად ამისა, ისრაელის მთავრობა ვალდებულია და პირადად მე ვალდებული ვარ გავაგრძელოს შეთანხმების მიღწევის მცდელობა, რომელიც დააბრუნებს ყველა ჩვენს მძევალს და უზრუნველყოფს ჩვენს უსაფრთხოებას და არსებობას. მოკლულთა შორის არის 23 წლის ჰერშ გოლდბერგ პოლინი, რომელიც ამერიკის შეერთებული შტატების მოქალაქე იყო. მკვლელობის საფასურის გადახდაზე საუბრობს ამერიკის პრეზიდენტი და შეშფოთებას გამოთქვამს ჰამასის მიერ ჩადენილი დანაშაულის გამო. აშფოთებული ვარ. ისიმ უდანაშაულო ადამიანთა შორის იყო, რომელთაც სასტიკად დაესხნენ თავს 7 ოქტომბერს ისრაელში მუსიკალურ ფესტივალზე. ჰამასის ლიდერები საფასურს გადაიხდიან.
Paralelურად ღაზის სექტორში პოლიომიელიტის ვაქცინაცია დაიწყო. გავრცელებული ცნობით დაგეგმილია 640,000-მდე ბავშვისაც რა. ისრაელი კი ჯანდაცვის საერთაშორისო ორგანიზაციის მოთხოვნით ანკლავში ჰუმანიტარული პაუზების ამოქმედებას დათანხმდა. მომდევნო 3 დღის განმავლობაში ბრძოლა მინიმუმ 8 საათით შეწყდება. დღეს მოვედი აქ ჩემი შვილების პოლიომიელიტის საწინააღმდეგო ვაქცინაციის გასაკეთებლად. ვიმედოვნებ, რომ ჩვენ დაუბრუნდებით ჩვენ სახლებში მშვიდად და ჯანმრთელად. ვითარება უცვლელია ფრონტის ხაზზე. ღაზაში ბოლო 24 საათის განმავლობაში 61 ადამიანი დაიღუპა, მათ შორის ბავშვებიც არიან. ჭიათურაში ადგილობრივების ერთმა ჯგუფმა, რომელსაც ჩუქრუთისა და კოროხნალის მაღაროები 5 თვეზე მეტია ბლოკირებული აქვს, ჩიმშილობა დაიწყო. პროტესტის მონაწილეები კომპენსაციების გაცემას ითხოვენ, თუმცა კომპანიიდან გამოთხოვილი დოკუმენტები დასტურდება, რომ შუქრუთში პროტესტის ორგანიზატორებს კომპენსაციები სრულად აქვთ აღებული. კომპანიის ინფორმაციით 2024 წლის ჩათვლით მათ კომპენსაციის სახით უკვე გაცემული აქვთ 12 მილიონ ლარზე მეტი. აღნიშნავენ, რომ აქციის მონაწილეებიდან რამდენიმეს თანხა არაუღია იმ მიზეზით, რომ ისინი ჯერ რიგში არ არიან. განმარტავენ, რომ მოსახლეობა დაყოფილია 3 კატეგორიად. კომპანია პირველ რიგში მათაძლებს კომპენსაციებს, ვინც ყველაზე მეტად დაზარალებულია და ასეთები არიან პირველ კატეგორიაში. ის ადამიანები კი, ვისაც შესაბამისი თანხა არაუღია, მეორე ან მესამე კატეგორიაში არიან. მაღაროების დაზიანებისკენ მიმართული ორგანიზებული მოქმედების ბრალდებით პროკურატურამ პროტესტის მონაწილეებს ბრალი წაუყენა, რაც სასჯელის სახით 3 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. კომპანია კიდევ ერთხელ მოუწოდებს პროტესტის მონაწილეებს შეწყვიტონ პროტესტი და მოლაპარაკების მაგიდას მიუსხნენ. ძალიან გთხოვთ, არ ვაპირებთ არანაირი ინტერვიუს მოცემას. მშვიდობა გვინდა და მშვიდად ცხოვრების გაგრძელება. გთხოვთ, რა შეგუეშვით ახლა? არ არის რა, ეგ კომპანიასთან გააკვირვეთ რა, არ გვაინტერესებს ეგ. ხალხი, ვისაც თუ ვინმეს აჯერარ ვიცით აღებული, ჩვენ სოლიდარობას გვიცხადებენ და ვისაც სოფელში აქვს აღებული, ისინი ჩვენ გვერდში უნდა იყონა. კომპანიისთვის გაუგებარია და მიუღებელია აღნიშნული რადიკალური ფორმა, ვინაიდან მინდა მოგახსენოთ, რომ ჩვენ მზად ვიყავით პროტესტის დაწყების დღიდანვე მოლაპარაკებებისთვის, თუმცა არც ერთი ამ პირისთაგანი არ მოვიდა მოლაპარაკებებზე. შესაბამისად, გაუგებარია, თუ ეს რადიკალური ფორმაზე გადასვლა რატომ არის საჭირო, ვინაიდან როდესაც არსებობს რაღაცა პრეტენზიები, ის ყოველთვის უნდა მოხდეს მოლაპარაკებების გზით, მით უმეტეს როდესაც არსებობს ხარეებს შორის მზაობა აღნიშნულ მოლაპარაკებებზე. თუმცა კიდევ ერთხელ ვიძახირო, ჩვენი არაერთი შეთავაზებისა მათ მოლაპარაკებების წამოსვლაზე უარი განაცხადეს. ქართული ბოსტნეული სათბურებიდან ასე ქვია ახალ პროგრამას, რომელსაც სახელმწიფო ფერმერებს სთავაზობს. სასათბურე მეურნეობის შექმნით დაინტერესებული პირები მიიღებენ როგორც საგრანტო დაფინანსებას, მათ ასევე აუნაზღაურებენ კრედიტის 24 თვის საპროცენტო განაკვეთს. პროექტი, რომლისთვისაც ბიუჯეტიდან 25 მილიონი ლარი გამოიყო, სექტემბრიდან ამოქმედდება. ფერმერებს მისცემს მეტ შემოსავალს, სახელმწიფო სიძლიერეს, მუშახელი დასაქმდება. ფერმერები გამოჯობესდება. ასე აფასებენ ფერმერები ახალ პროგრამას, რომელიც სახელმწიფოს თანადაფინანსებით დამატებით სამუშაო ადგილებს ქმნის. ახალი სასათბურე მეურნეობებისთვის პროექტი საჭირო ფინანსებზე ხელმისაწვდომობას უზრუნველყოფს და ზრდის საექსპორტო პოტენციალს, მათ შორის არასეზონურ პერიოდში. ძალიან კარგი პროგრამა ყოლამიზებს მონაწილეობას. რა თქმა უნდა, ხელშეწყობა და გამრავლება და სიმრავლე უკეთესი იქნება და პირობები უკეთესი იქნება, რა თქმა უნდა. გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროში ამბობენ, რომ პროგრამის მიზანი ქვეყნის მასშტაბით სასოფლო სამეურნეო კულტურის განვითარების ხელშეწყობა. ქართული ბოსტნეული სათბურიდან ახალი პროგრამის ფარგლებში პოტენციური ბენეფიციარი შეძლებს მიიღოს როგორც საგრანტო დაფინანსება, ასევე კომერციული ბანკის კრედიტის არაუმეტეს 24 თვის საპროცენტო განაკვეთის სრული ანაზღაურება. ჩვენ ვიწყებთ ახალ პროგრამას, რომლის მიზანია ხელი შეუწყოთ დამატებით სტიმული მიუცეთ ქვეყანაში ახალი სასათბურე მეურნეობების შექმნას. ფერმერებს ექნებათ საშუალება აწარმოონ ქართული ხარისხიანი ბოსტნეული და, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ბაზარს მიაწოდონ სწორედ ისეთ პერიოდში, როცა უფრო მაღალია იმპორტზე დამოკიდებულება. პროგრამის ფარგლებში ფერმერებს ექნებათ მნიშვნელოვანი მხარდაჭერა სახელმწიფოს მხრიდან. ჩვენ ვარაუდობთ დაახლოებით 50 მილიონი ლარის ახალი სასათბურე მეურნეობების მოწყობის დაფინანსებას. კრედიტის მოცულობა არანაკლებ 50,000 და არაუმეტეს მილიონ ლარს უნდა შეადგენდეს. საგრანტო დაფინანსება კი სესხის თანხის არაუმეტეს 30%-ით განისაზღვრება და ბენეფიციარის მიერ ნაკისრი ვალდებულებების სრულად შესრულების შემდეგ გაიცემა. პროგრამის ფარგლებში ბენეფიციარებს შეეძლებათ მიმართონ საქართველოში მოქმედ კომერციულ ბანკებს, სააგენტოს პარტნიორ კომერციულ საფინანსო ინსტიტუტებს განაცხადით
تانخیس متفاوتی شه سخیب. تاخم تیپا موقتاً سچامورا تراومت سرموزداتی پرتنتی سسکیس تانخیس سرموزداتی پرتنتی در فینانس بس سایدانه ناتسلی تانخم بخمر دبام. Արավումետ ես 28-ից պրոցենտի սուլդա վինանսեպաս, խոլո դարչենիլի թանխա, Արավումետ ես 28-ի պրոցենտի, շեսեցրեպել է բենեպիցիերմա մի գոս խոլո դմաս շեմդեք, լացի իլի մուաղթեն սմիզնովրիովի շեսրուլեպաս, Ախելի սախանցիպո պրոգրամիս բյուջետի 85 միլիոն լարս շիատկենց, պերմերևի պրոգրամաշի սեկտեմբրիտան ճայրտոբի են։ Հեգիոնեպշի կարտուլի ասնաբիս պխարդամ ճարիխոնիսի է բեպի գրձել դեպա ամծութեպշի բոլնիշի ռեզոդա բավշոբիս ռոմարցխիլա ձիսադա Մարիան Մամիս Մետիշուլիս մոնածիլավովիտ մորի գիշեքրեպա միմ դինարայուպս։ Հիտա իզգոտքույս ռոգոր միմ դինարելու սխոնի սեպա գիորգի գիսմերդ։ Մորիգի ռեգիոնի դա կարտուլոցնպիս մխարդամճարի Մորիգի խոնի սեպա ամջերատուկ է բոլնիսիտան։ Ակուկ է իրցած մետի արիս շեկրեպիլի սմենելեպի, իսմենեն Սնոբիլի շեմ սրուլեպլեպիս, ռոմար ծխիլադիս գուպիրազոտա բավուշովիս Մարիա Մամից Մետիշույլիս, Սնոբիլ հիտեպս, իսին գիադուջարեմ խարս մարդվոլ գունձտա ամբոբենրով Հարդամչ էր կոնսերտ էպշի, ամ սակմի թան զուստադույցիրով խարսուչ էր խալին դելդղես ու կետես մոմավալս բետնի էր բավշովս, բետնի էր ադամիրանի վարո, արիս մշույդովաս ադա չեմեզլի ավակետով մուսիկա։ Մոմգեր լեպիստույս տարամ խոլոտ ձալի ադմիշնելովանի եմ շույդովիան դա ստավիլուվ պեղանաշի ծխովրեպա։ Սորե դամաս եմ սախուրեպա, խևանդելի խոնիսցի էպա դարամ խոլոտ, դա ձալի ադմի խարի ամդեն իրովա։ Հարդվելի մոցախլովիս դիդի սուրույլի ամ շույդովա, խալինդելի դգիս նատելի մոմավալի դամուկի դեպուլի արիս չվենց սոր պոլիտիկած է։ Գույնդարում շիտովայի խոս սակարտոլոշի, Եվրոպիս կենքսա կագվեղսնած դա, կարտուլոցն է բաս ուջերվ խարս, դա ծարմատ է բեպի մին դա ուսրով։ Չեմ տիս ռոգործ ախալգազդիտույս միշնելովանիա սակարտոլոմ շիտովիան գարեմոշի Արդա բոլնիսիս ամարդոլի գունդիս խարդաճարի գոնիսիվա իմարդեպա կացի, ակաց չեմ սուլեպլ պիտամցմենելի ակտեն չիտոպազի ակետեպեն, դա ամբոբենով կարդուլի ոտնեպի սորի, պոլիտի բորի նաբիջեպի պեղնիստույ